თბილისობა 2017 წლისადმი მიძღვნილი ღონისძიებები ვიღეზე გრძელდება დღის განმავლობაში დამთვალიერებლებს საშუალება აქვთ მონაწილეობა მიიღონ სხვადასხვა გასართობ და სპორტულ ღონისძიებებში ჩატარდა თავდაცვის სამინისტროს ეროვნული გვარდიის სიმფონიური ორკესტრის კონცერტიც რომელსაც თბილისის მერი და თავდაცვის მინისტრი დაესწრნენ დღის განმავლობაში პარალელურად ძალიან ბევრი ღონისძიება მიმდინარეობს სხვადასხვა ლოკაციაზე 20 ღონისძიება იმართება როგორც არის საბავშვო ღონისძიებები, გასართობი ღონისძიებები, სამხედრო ბენდების ერთობლივი კონცერტია და საღამოს შემაჯამებელი გალა კონცერტი იქნება წყლის ნახევარზე. ჩვენმა ორკესტრმა მიიღო მონაწილეობა, შეასრულა კონცერტი თავიანთ გერმანელ კოლეგებთან ერთად. სიმბოლურია, რომ დღეს ჩვენ სწორედ მათთან ერთად ვზეიმობთ ჩვენ სახელმწიფოებს შორის დიპლომატიური ურთიერთობის 25 წლის იუბილეს და სიმბოლურია, რომ სწორედ აქ, ევროპის მოედანზე იმართება აღნიშნული კონცერტი.